ორლარიანი ბოსი. ორლარიანი ბოსება მეიღარა თავი. მე რაღაც ლაიფში. ირაკლი ხუთლარიანი ბოზები არიან, ორლარიანები გამევიდე. აუ ირაკლი სადაა ერთია მე ვიყვანო. ორლარიანი ბოზბანდა. ირაკლი ხო გიზახავ ბიჭო ხუთლარიანი ბოზებია, ორ ირაკლი გზახავ ხუთლარიანი ბოზებია. მე წოდებია შენთვის არის ვარ. ხუთლარიანი ბოზებია. ასე უნდა დავწყევლო მაგენი, აბა რა ვქნა? ასე უნდა დავწყევლო. გადაით მაშინ და დაარეპორტით. ასე უნდა დავწყევლო მაგენი. ასე. მერე თუ ვერ წევინება გადა იქეთ ლაივში და არწყიე ყველას თავზე. ნინო მამარდაშვილის, ახლა ნინო მამარდაშვილს დავწყევლი კაცო. ნინო მამარდაშვილს ამ ახალ წელ 31 დეკემბერს გადაეტანოს კუბო ოჯახიდან. ნინო მამარდაშვილო 31 დეკემბერს გადაგეტანოს კუბო. საახალწლო ჩვენი ლაივი მაგიდა კი არ გაგეკეთებიოს ჭირნახული. ჭირნახული არა ბიჭო. ჭირნახული თუ რას უძახი ან ქელეხი გაგეკეთებიოს. ქელეხი გაგეკეთებიოს, ოთხი კაცი დაგეჯინოს. ესე. მან დაიწყე თუ გინდა მაგ ხაზი იქ მარი როა წერია ისე და გურულ მუშაობენ ხუთლარად. თან კაი პატივსაც ქცევენ. იქით გადა და 80 ლარს გადახდა არ მოგიწევს. მე ვარ საშიშღარი ვარ, აი მე რა ვქნა ეხლა. შეეკითხე გადაირა დააშავე. ნინო მამარდაშვილო გადაგეტანოს კუბო. კუბო გადაგეტანოს ნინო მამარდაშვილო. ამ 31 დეკემბერს კუბო გადაგეტანოს. კუბო გადაიტანენ შენ იმიდან ოჯახიდან. შენ თუ ოჯახი გაქვს. შენ თუ ოჯახი გაქვს. რაცხა ოჯახი გაქვს. კუბო გადაეტანოს ნინო მამარდაშვილს. ახლა იგერი ხო ბოცინდე და ახლა იგი მიყვანე. ხო. ორლარიანი ბოზები. ხო. იენი ხო ჩამოაშორე. ორლარიანი ბოზანგალები. მე მიათრიოსაც ვინც და. ნინო მამარდაშვილს გადაეტანოს კუბო 31 დეკემბერს. მის ოჯახში ანთებულიყოს კუბო. ნაძვის მაგიერ. ნაცვ მაინც არ დგავს. ნაცვ მაინც არ დგავს სახლში. ნაძვი მის მეჩი არ უდგია, მე არ მინახია ნაძვი. ნაძვის ხე მაგის ოჯახში. ხო და 31 დეკემბერს დადგმულიყოს კუბო ნინო მამარდაშვილის ოჯახში. ბოზები იაფად მერაბის ლაივში. კუბო დადგმულიყოს მის ოჯახში. ხო. ბედობას ყოფილიყოს ტირილი. ბედობას ყოფილიყოს ტირილი. ბედობა არის კაი, დეებედება მთელი წელი დეებედება. ესე სულ კუბოებს გადაიტანს. სულ კუბოებს გადაიტანს. სულ კუბოებს. აუ, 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 აუ. აუ, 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 იყეფეთ ძაღლებივით. თქვენ მოგიტყავთ, კარგი სტრაკი, იყეფეთ. იყეფე, იყეფ, აუ, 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 აუ. ყავა მომიდუღე მარე ერთი ყავა. აუ, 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 აუ. იყეფენ ძაღლებით, იყეფენ. გუს, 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 გუს..